ისევ სიჩუმეა ხარდა. ლექსები წერა მომიდა კალმით. ისევ თვალი ვარ მე შენი შარმით. თვალეც გასოც მრავალ. წინა შენი თვალები როგორც საზე ვარსკლავები. შენი თუჩებით წინა შენი ნარკოფთები კი გამწირავე. ერთი სურვილი მაქვს დიდი შენი ცხოვრების მე ვიყოვ დიდი. ერთა დავლაშქროთ ყველა შენობა ტაძარი ხიდი და არასოდეს ჩამოწვეს სმოგი და ბინდი. მაგრამ შანსები ცირი ამის უკვე ოთხი აღამის მავლების ხივილი დაიწყო ლამის კანამიც გათავდა ლამის. ისევ გათენდება ახალი დღე, ისევ გიხილავ დღეს, მაგრამ არ ვიცი დაღამდება როდის. ისევ რომ მივჯდე მე ჩემ ლექს, ჩემი მეგობარი გამე არის, ჩემი ლამპარი თვარე, ჩემი გადაცება ვარსკვლავები, ანუ შენი თვალები ხამე. უკვე შენი სახე კებად მექცა, უკვე დავკარგე მთვარე, შენი წარმები ხრუბლად მექცა, თავი სასტიკად შემაყვარე. შენი ცრემლები ჩემთვის წვიმა, თვა მოსული ღამით, შენი დირილი ჩემთვის ცეთყვა, თავს დატეხილი ღამით. შენი ხიმილი ჩემთვის მზე არის მზე, ამოსული ბინჩი, შენი ლოკები ჩემთვის ვარდია, ჩემი ზმანება ძილში შენს დალალებზე. მე ვაფრენ თითქოს თუნებას მომცემ, დავითვლი თითოს შენი ტუჩებით დავთვლები, ვიტყვი გვიდა თითქოს შენს გვერდით წამებს, დავითვლი თითო თითოს შენი თვალებისე წინავე ლომის გულსაც კი განგმირავე. შენი ბაგები ისე ბზინავენ, დარიცხო ვიყო. Thank you.